საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაგან. ერთად ევროპისაგან. მოგესალმებით, ტრადიციულად 16 საათსა და 10 წუთზე ორშაბათს ეთერშია გადაცემა ერთად ევროპისაკენ, რომელსაც წარმოგიდგენთ ირაკლი დაბლიაშვილი და გიორგი ცხვიტავა. დღეს სტუდიაში გვეყოლება ჩვენ ორი სტუმარი, ბატონი ზურა ბაგლაძე, სამხედრო აკადემიის ყოფილი ხელმძღვანელი, და ვისაუბრებთ უსაფრთხოების თემებზე, მათ შორის გამოწვევებზე და საინფორმაციო ომების წარმოების პრაქტიკაზე 21 საუკუნეში. ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენთან სტუდიაში არის სტუმრად მარიამ ჭუმბურიძე, ინოვაციებისა და რეფორმების ცენტრის პროგრამის კოორდინატორი, და ვისაუბრებთ ერთ საინტერესო კვლევაზე, რომელიც ამ ორგანიზაციამ ჩაატარა. ახლა კი პირველივე კითხვით გადავდივარ ბატონ ზურაბთან. ბატონ ზურაბ, პირველ რიგში ძალიან საინტერესო არის საინფორმაციო ომების წარმოება 21 საუკუნეში. ჩვენ ხედავთ, რომ რუსული პროპაგანდა რეალურად არ ჩერდება. ეს ყველაზე თვალშისაცემია უკრაინის მაგალითზე, სადაც აბსოლუტურად შემაშფოთებელი რამ მოყავთ, სადაც არანაირ ფაქტების სიზუსტეზე აღარ არის საუბარი და პირდაპირ გებელსურ სტილში მიმდინარეობს რაღაცების. ამის ერთ-ერთი ბოლო თვალსაჩინოება და ზურაბ არის თქვენს ან ჩვენს მიერ, ჩვენის მენერის მიერ, მათ შორის ნანახი კლიპი „მე ოკუპანტი ვარ“, თუ ნახეთ თქვენ. ხო, არ შეცვალა რუსეთმა ეს ერთგვარი ტაქტიკა, პრინციპში ღია ლუსტრინებას ახდენებს, ახდენს საკუთარი თავისა, აღიარებს, რომ ის არის ოკუპანტი, თუმცა იმ ამავდროულად ამბობს იმას, რასაც ამბობს იმ კლიპში. კლიპის მაგალითზე შეგვიძლია ვიმჩნევოს, რომ მან ააშენა თქვა ქარხნები უკრაინაში, ან რაღაც კანაპლეას რომ მოიწევდა, ნარკოტიკულ საშუალებს რომ მოიწევა, თქვა შუა აზია, ეხლა შუა აზიის სახელმწიფოები, ეხლა იქ რაღაც ყვავის და ყველაფერი კარგად არის. რა სახის საინფორმაციო ომს აწარმოებს რუსეთის ფედერაცია მისი ყოფილი ქვეშევდომების წინააღმდეგ, განსაკუთრებით უკრაინის წინააღმდეგ, ვთქვათ ახლა? პირველ რიგში მე მინდა მოგესალმოთ ჩვენს მსმენელს. რაც შეეხება საინფორმაციო ომის წარმოება, ეს არ ახალი არის, ეს მხოლოდ რუსეთის არ არის დამახასიათებელი, ის არის დამახასიათებელი აგრეთვე დასავლეთისთვისაც. ეს მიღებული ფორმა უკვე 21 საუკუნეში, როდესაც ტექნოლოგიები განვითარდა, ჩვენ გვაქვს ინტერნეტი, ტელევიზია, შეიძლება ათასობით კილომეტრზე პირდაპირ ეთერში გადავცეთ ინფორმაცია და მიიღონ ადამიანებმა ინფორმაცია. ეს საკმაოდ დამახასიათებელია ჩვენი მე-20 საუკუნის ბოლოსთვის და 21 საუკუნისთვის. აგრეთვე საინფორმაციო ომი გამოირჩევა იმით, რომ ის ნაკლებად უფრო ნაკლებად ძვირადღირებულია სამხედრო მოქმედებებთან შედარებით. თუმცაღა ის საკმაოდ კარგი იარაღი არის სამხედრო მოქმედებების დაწყების წინ და სამხედრო მოქმედებების მსვლელობის და შემდეგ, ამიტომ რომ შექმნა ფონი საზოგადოებაში და მოსახლეობაში, ესე ვთქვათ, გადმოიპირო მოსახლეობა. რუსეთმა გააქტიურა ეს პროცესები განსაკუთრებით ბოლო 10 წლეულის განმავლობაში, საკმაოდ გააქტიურებული აქვს, იმიტომ რომ რუსეთი მიხვდა იმას, რომ დასავლეთის ფასეულობები ზოგადად გავრცელდა ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, მისი როგორც ის თვლის მისი სატელიტ ქვეყნებში, რომ ის არის მისი ზონა, და ამის გამო წამოიწყო, ესე ვთქვათ, კონტრ ქმედებები. როგორ არის, რითი არის დამახასიათებელი მისი ქმედება? ეხლა თუ გადავოლოთ, ალბათ გიყურებიათ რუსული ტელეარხებისთვის და დარწმუნებული ვარ, ისეთ შთაბეჭდილება გექნებათ, რომ ეს ადამიანები სადღაც სხვაგან ცხოვრობენ, ეს არ არის ის პლანეტა, სადაც მე და თქვენ ცხოვრობთ მაგალითად. კისილოვი ავიღოთ და სხვა გადაცემები, ნებისმიერი გადაცემები, ალბათ გიყურებიათ და მიხვდებით, რომ საერთოდ სხვა კუთხით უყურებენ იმ ფაქტებს, რაც ხდება ამა თუ იმ წერტილში. თუმცაღა უნდა ვაღიაროთ, რომ ყვავს საკმაოდ დიდი მოსახლეობა, მათ შორის საქართველოშიც,
და სხვა რესპუბლიკებში, ვისაც ჯერა ამისი. და ჯერა რატო? პირველი, რუსებმა კარგად იციან, რომ დაუშვათ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში, ავიღოთ მაგალითად მცირე აზია, განსაკუთრებით ბელორუსია ავიღოთ, უკრაინის ნაწილი ავიღოთ, თვითონ რუსეთი ავიღოთ. საკმაოდ ბევრი ადამიანები, ვინც არის რუსულენოვანი და მათ დიდი არჩევანის საშუალება არ აქვთ. მაგალითად აზიაში იქ არის ცოტა ისეთი რეჟიმები, სადაც ან ადგილობრივ ენაზე მიდის საუბარი, რომელიც არიან პრაქტიკულად რუსეთის სატელიტი ქვეყნები, ან კიდევ რუსულ ენაზე. სხვა არჩევანი ამ ადამიანებს არ აქვთ. და რუსებმა ის ძალიან კარგად იციან, და როდესაც ადამიანს არჩევანი არა აქვს, გაარჩიოს მტყუონი და მართალი და რაღაც სხვადასხვა ადამიანისგან და ქვეყნისგან მიიღოს ინფორმაცია, იძულებულია უღუროს მხოლოდ ერთს. მარტივად რომ ვთქვათ, ხდება ამ ადამიანების ზომბირება. ჩვენ სინამდვილეში როგორ ხდება? ჩვენ სინამდვილეში ჩვენ პოლიეთნიკური სახელმწიფო ვართ პრინციპში. მე მისმის რომ სახელმწიფო ენა არის ქართული, მაგრამ უნდა ვაღიაროთ სმენელიც დამეთახმება რომ არის მცირე ნაწილი საქართველოს მოსახლეობისა, რომელიც სამწუხაროდ სახელმწიფო ენას ვერ ფლობს. ჩვენ სინამდვილეში რამდენად თქმედუნარიანია ამგვარი რუსული პროპაგანდა მომდინარე რუსული არხებიდან, ვთქვათ, ჩვენს მოსახლეობაზე, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რეგიონებში. ის მუშაობს, ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვა, რომ ის მუშაობს. ამიტომ მე მივეკუთვნები იმ კატეგორიას ადამიანებს, ვინც ფიქრობს, რომ რუსული ელიარხები უნდა გაიჩინოს საქართველოში. ეს არა ვარ მარტო მე მაგალითად, იმიტომ რომ ახალწარსულში ვნახეთ ბალტიისპირეთმა გათიშა, რუსულ არხებს აქვს დიდი პრობლემა ევროპაში, უკრაინამ გათიშა, ეხა ხან დღეს მოვისმინე რომ ბელორუსიაში დაიწყო ამ თემებზე საუბარი. რა თქმა უნდა, ეს არა მარტო იმ უმცირესო ეთნიკურ უმცირესობებზე მოქმედებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, აგრეთვე მოქმედებს ქართულ მოსახლეობაზე, რომელიც სხვა უცხო ენას ვერ ფლობს და ძირითადად ან ქართულ, ან რუსული არხებიდან იღებს ინფორმაციას. და დამეთანხმებით იმაში, რომ საქართველოში ალბათ ქართულის შემდეგ ყველაზე ისეთ მოხმარებადი ენა არის რუსული. შესაძლოა საკამათო იყოს. ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ასაკობრივი ცენზის გამო ავიღოთ რაიონები, ძირითადად ქართულის შემდეგ არის რუსული. ქართული შემდეგ არის რუსული და ეს მოქმედებს, ზომბირება ხდება. ეს არ არის ირაკლი, როგორც ეს არ არის ისე რომ ერთ საათში მოხდეს, ერთი მაგალითად ერთი ეთერით მოხდეს, ან ერთი გადაცემით მოხდეს. ეს არის კანონზომიერება და უნდა ვთქვათ, რომ ეს სტრატეგიული კომუნიკაციის პროპაგანდა, რაც ნიშნავს, ეს არ არის უბრალოდ ქაოტური რაღაც, ეს არის კარგად დაგეგმილი. ეს სოციოლოგები, ფსიქოლოგები და ასე შემდეგ, ბევრი ადამიანი ჩართული. მაგრამ ხომ არ უზღუდავთ ამ შემთხვევაში ინფორმაციის მიღების თავისუფლებას ჩვენს სამომრჩევლოს, ჩვენს მოქალაქეებს? ჩემს ადგილას რო იყოს რომელიმე მემარცხენე ღირებულების, ლიბერალური ღირებულების მეძღახლა ვართ, მაგრამ ეს მემარცხე ლიბერალური ღირებულების მოქალაქე, ხო წამყვანი, ის აუცილებლად შეიძლება შეკვასუხებოდათ ამგვარად და ეკამათა თქვენთან და ეთქვა, რომ ჩვენ ამით შესაძლოა შევზღუდოთ დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტური პრინციპი, ღირებულებითი პრინციპი, და ინფორმაციის შეზღუდვა დაუწესოთ, ინფორმაციის მიღების შეზღუდვა დაუწესოთ ცალკეულ მოქალაქეებს. ეს დილემა, ეს ეგზისტენციალური საკითხი ხო არ შემოდის ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, დაგეთმობი სრულიად კარგი კითხვა დგას საკითხი, რა თქმა უნდა, მაგრამ არის ეროვნული ინტერესები, რომლებიც ალბათ ყველაზე მაღლა უნდა იდგეს, სახელმწიფო ინტერესები, რომლებიც ყველაზე მაღლა უნდა იდგეს ალბათ ჩვენთვის. და ამ შემთხვევაში ალბათ ჩვენი სახელმწიფო ინტერესი უფრო მაღლა დგას, ვიდრე იმის უფლება, რომ დაუშვათ რუსული არხები იყოს წარმოდგენილი საქართველოს ტერიტორიაზე. სულა, როგორ ფიქრობ, საინფორმაციო ომები ისწავლება კიდეც უმაღლეს სამხედრო სასწავლებლებში, როგორც ერთ-ერთი მექანიზმი ან ინსტრუმენტი სამძლო მოქმედების წარმოებისა, გარკვეული უზრუნველყოფისა და ასე შემდეგ? ხომ შეიძლება თქვათ, მაგალითად ყირიმის მაგალითზე, სადაც პირველად გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებული მწვანე ადამიანები, ეგრეთ წოდებული თავაზიანი ადამიანები, ასეც შემდეგ მოყვა უკვე თავისთავად ცხადია ბრჭყალებში გამოკითხვა და შემდეგ კი ხელის მოწერა შეერთებისა და ყირიმის ფაქტობრივი ანექსიისა და ასე შემდეგ. მაგალითად იგივე ძალიან კარგი მაგალითი არის ჰუმანიტარული ტვირთები და შეტანა და ამასობაში ყურადღების გადატანა სწორედ ჰუმანიტარული ტვირთების შეტანაზე და პარალელურ რეჟიმში სხვა მონაკვეთებზე ხდებოდა საბრძოლო ქვედანაყოფის. იქ ჰუმანიტარული ტვირთების ყოდა პრობლემა გახსოვებული. ანუ რამდენად არის სინქრონიზაციაში 21 საუკუნის ომებში საინფორმაციო კამპანიები საბრძოლო მოქმედებებთან? კარგი კითხვა. და შევილია გიორგი, კითხე ერთი რაღაც, რომ ეს
დამახასიათებელია უბრალოდ 21 საუკუნის ომებისთვის ეს დამახასიათებელი და ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია ეს ომის წარმოების. Თუ გავითვალისწინებთ იმას ახლა რომ სახელმწიფო სიძლიერე რაშია, ხო? Ну არის დიპლომატია, ეკონომიკა, სამხედრო და საინფორმაციო ფაქტორები. Именно ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის საინფორმაცია. ეს დამახასიათებელია, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი ომის წარმოების. Именно ამის გარეშე 21 საუკუნეში ომის წარმოება პრაქტიკულად შეუძლებელია და შეგანწირული ხარ წაგებისთვის. Именно მარტივი არის მარტივად შეგვიძლია თქვათ, რომ უბრალოდ საინფორმაციო ომს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ავიღოთ თუნდაც ევროპაში, ევროპის მოსახლეობისთვის. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საინფორმაციო ომს, როგორ აწარმოებს ესა თუ ის ქვეყანა. თუ რა თქმა უნდა, ერთი ქვეყანა დომინირებს საინფორმაციო სივრცეში, მე გეტყვით შემიძლია გითხრათ, რომ მთლიანად საზოგადოება ნეგატიურად იქნება განწყობილი სხვა მეორე მხრის მიმართ. მარტივი რაღაც არის, იმიტომ რომ ადამიანი ინფორმაციას მიიღებს ერთი მხრიდან. ამის გამო არის, რომ ეს დამახასიათებელია, ეს შემადგენელი და ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტია დღესდღეობით სამხედრო ომის წარმოების დროს. მეცაც გეტყვით, იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი ფორმაა, რასაც ახლა ჩვენ ვსწავლობთ დავითროზე სამხედრო სასწავლებელში, გეტყვით, რომ ის ძალიან ფრაგმენტულია და ძალიან მრავლის მომცველი არის, იმიტომ საინფორმაციო ომის წარმოების დროს ძალიან ბევრი რაღაც არის გასათვალისწინებელი. როდესაც საუბრობთ მაგალითად რომელიმე ქვეყანაზე დაწყებული ეთნიკური შემადგენლობი, რელიგიური, ასაკობრივი ჯგუფები და ასე შემდეგ, ძალიან აუდიენცია არის ძალიან მრავალფეროვანი. ამიტომ ძალიან ისე უნდა ჩამოყალიბდეს ეს სტრატეგია, რომ ყველა ასაკის, ეთნიკური წარმომავლობის თუ რელიგიური წარმომავლობის თუ სხვადასხვა პროფესიის ადამიანებსაც დაჟე როგორ მიუტანოს ეს ინფორმაცია. ამიტომ რთული მექანიზმია, არ არის ადვილი და ჩვენ და სამწუხაროდ რუსეთმა საკმაოდ კარგად ითვისა ეს მექანიზმი. ამ ფონზე ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენ კიდე რაღაცები დასასწრეშიას რო ახსენეთ, რომ პრინციპში ყველასთვის მახასიათებელია ეს, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ დასავლეთი ერთგვარად პასიურია ამ ფონზე, განსაკუთრებით მაინც უკრაინასთან ემართებაში ვიბრჯელოთ, იგივე საინფორმაციო კამპანიების წარმოების კუთხით, რაკურსით. იმიტომ რომ პრაქტიკულად მე გეთანხმებით პრინციპში იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინაშიც და საქართველოშიც კი მოსახლეობის ერთი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი არის რუსულენოვანი და ცალმხრივ ინფორმაციას იღებს ის რუსეთის პროპაგანდისტული არხებიდან კოლექტიური სახელით კისილოვი ან კოლექტიური სახელით პუტინი. ხომ არ ფიქრობთ, რომ დასავლეთი არის პასიური? ხომ არ ფიქრობთ, რომ მისი ბიუროკრატია ან მისი გადაწყვეტილების მიღების დროში გაჭიმული მექანიზმი არის არაქმედუნარიანი, არაეფექტური იმ პირობებში, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი, გუშინდელი მისი აღიარება თუ გუშინწინდელი გავიხსენოთ, ყირიმთან ემართებაში პრაქტიკულად ერთი ხელის მოსმით წყვეტს ყველა არსებულ პრობლემას. Ну, მათთვის არსებულ პრობლემას. რა არისით, ეს არის დამახასიათებელი ირაკლის უბრალოდ დემოკრატიული, ეს განსხვავება დემოკრატიულ და ავტორიტარულ სახელმწიფოებს შორის. ის არის, რომ ავიღოთ მაგალითისთვის, ეხლა კარგი შედარება მოიტანე, მაგალითად რუსეთი. რუსეთში ყველა გადაწყვეტილება, მათ შორის სატელევიზიო ეთერები და ასე შემდეგ, დამოკიდებულია ერთი ადამიანის ხასიათზე. ეს არის ვლადიმერ პუტინი, რუსეთის პრეზიდენტი, რომელიც გაიღვიძებს, მას შეუძლია გადაწყვეტილება მიიღოს და რამოდენიმე საათში რუსეთის, არ ვიცი, ტელევიზიები იქნება თუ თავდაც სამინისტრო აღასრულოს. ეს არის ავტოკრატიზმისთვის და დიქტატურისთვის დამახასიათებელი. და ეს სიზმრა გადაწყვიტა. გადაწყვიტა და ეს სიზმრა შეასრულა. შეასრულა. აი ეს არის ზუსტად ეს განასხვავებს დემოკრატიულ საზოგადოებას და ავტოკრატიულ მართველობას შორის. იმიტომ რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში მართალი თუ ძალიან დიდი დრო სჭირდება ამ მექანიზმის მოქოქვას, ინფორმაციის მიღებას, დამუშავებას, გადამოწმებას და შემდეგ უკვე ტელევიზიით თუ რაღაც გადაწყვეტილების მიღება. მით უმეტეს ევროკავშირში, სადაც საზოგადოება არის საკმაოდ ბევრი ქვეყანა შედის და ამიტომ ბიუროკრატიული აპარატი და გადაწყვეტილების მიღების პროცესი არის გართულებული. რაც შეეხება ხუარ პასიურობს დასავლეთი, შეიძლება ჩვენი გადმოსახედიდან ეგრეც იყოს, მაგრამ იმასაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ დასავლეთში უკრაინის გარდა ძალიან ბევრი პრობლემაა და ძალიან ბევრ პრობლემასთან არიან შეჭიდებული ისინი. სოფლიოს ნებისმიერ კუთხიდან იქნება თუ თვითონ შიგნით ეს პრობლემა იქნება. შეიძლება მათთვის ეს პირველი ხარისხოვანი ჩაულებრივი მოქალაქისთვის უკრაინის პრობლემა არ არის იმდენად პირველი ხარისხოვანი, რამეთაც მაგალითად რუსეთის მთავრობისთვის და რუსი
ობივატელისთვის არის ეს პირველ ხარისხოვანი. ამიტომ რუსეთს შეუძლია თელი თავის მისი რესურსი მიმართოს ამ პრობლემის მიმართ და ნაწილობრივ შეიძლება დაგეთახმოთ, სწორად სამწუხაროდ შეიძლება დაგეთახმოთ. და ევროპაში ამას ვერ გააკეთებს უბრალოდ, იმიტომ რომ ევროპაში ვიცით ხოლმე კომერციული ტელევიზიები ასევე მათ თავის კომერციული ინტერესები აქვს და ასე შემდეგ. რუსეთში უფრო ეს კონსოლიდირებულია და კრემლის მიერ მართულია ყველაფერი. ამიტომ განსხვავება არის ეს. რა თქმა უნდა, ნაკლები დოზა იქნება დასავლეთში ამ ინფორმაციის გავრცელების ვიდრე რუსეთში. მე ირაკლისაც მინდა ვკითხო, რომ რა შეიძლება იყოს მაგალითად ქართული მედიისთვის ერთგვარი ინსტრუმენტი, რომ წინააღმდეგობა შესაძლოა არ იყოს სწორი კონოტაცია და შესატყვისი ამისა, მაგრამ წარმოაჩინოს რეალობა, სად გადის ზღვარი პროპაგანდასა და ნამდვილ მედია შორის. იმასაც შევახსენებ ჩვენ მსმენელს, რომ მაგალითისთვის რამდენიმე თვის წინ სომხეთში მომხდარი ძალიან ტრაგიკული შემთხვევა, როდესაც რუსული არმიის ჯარისკაცმა დახოცა 6-სულიანი ოჯახი და მათ შორის 2 წლის ბავშვი, რუსულ მედიაში მიზერულ დონეზე შუქდებოდა მანამ, სანამ ბრწყალებში საკმაოდ სერიოზული რუსული მედია პროპაგანდის ქორები არ გამოვიდნენ შვებულებიდან. ანუ წარმოიდგინეთ, რა დრო იყო გასული, სანამ შვებულებიდან არ გამოვიდნენ, მანამდე მედიამ არც ის ყურადღება არ დაუთმო. და ასევე მაგალითად იგივე ის 3 წლის ბავშვის ბრწყალებში ესეც თითქოს და წამების ფაქტი უკრაინის აღმოსავლეთში, რომელიც ყველანაირი ჟურნალისტური სტანდარტის დარღვევით გადაიცა რუსეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის ეთერში. მე ესე ვფიქრობ და პირველ რიგში მინდა ზურას დავეთახმებას ნაკავშირში, რომ ჩვენ ქართულმა სახელმწიფომ ხელისუფლება უნდა მიიღოს პრინციპული ერთხელ და სამუდამოდ ამგვარი გადაწყვეტილება, რომ უკაცრავებისთვის და ჩაჩეხოს რუსული პროპაგანდისტული არხები. აქ არ არის ლაპარაკი ფეხბურთის მოყვარულთა საყვარელ არხზე, პირობიტად ცეტანტაზე, სადაც ბარსელონა სადაც შეიძლება თამაშებს უჩვენებენ, შეიძლება გამოხშირო ასე ვილაპარაკოთ და სპორტული თუ გასართობი ამგვარხების დატოვება, მაგრამ პროპაგანდისტული არხები, რომლებიც ძირითადად რუსული იმპერიალიზმის ქებადიდებით არიან დაკავებულნი, ხო, ეს მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს, მაგრამ ესეც არ არის პრობლემა. ანუ მარტო ეს არ არის პრობლემა, ჩემი აზრით, ზურა ბუნებრივია გვიპასუხებს შენს მიერ დასმულ კითხვაზე. მე ვფიქრობ, რომ თვითონ საკუთრივ ქართულმა მედიამაც უნდა ისწავლოს მნიშვნელოვანის პირველ ხარისხოვანიცა და მეორე ხარისხოვანის ერთმანეთს აგარ გამორჩევა და განსხვავება. რა საკვირველი აქ პირდაპირ მნიშვნელობა, მაგრამ ნახეთ რა ხდება, როდესაც დღის წესრიგში დგას და ჩვენი მეორე სტუმარი ისაუბრებს ევროკავშირთან ურთიერთობაზე, ამ კუთხითაც შეიძლება ვისაუბროთ ნატოს კონტექსტში ზურა აგლაძესთან, ჩვენი მედია ყურადღებას უთმობს იმ დღის წესრიგს, რომელიც მნიშვნელოვანი სულაც არ არის, შესაძლოა პოპულისტურია, პოპულარულია, შესაძლოა რეიტინგული, რეიტინგის მომტანია, მაგრამ არამც და არამც არ არის მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი განვითარების თვალსაზრისით. ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ უნდა აღიაროთ ერთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცხელი ომის ფაზა საქართველოში ჯერ არ მიმდინარეობს, ამ წუთას არ მიმდინარეობს, რუსეთი არის მტერი სახელმწიფო, რომელიც ხანრბილი და ცხელი უხეში და სხვადასხვა საშუალებებით ეწევა ომს შენი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ამიტომ გარდა რუსული არხების ჩაჩეხვისა ისევ ზმისთვის, უკაცრავად საკუთრივ ჩვენმა ჟურნალისტებმაც უნდა მოახერხონ და მნიშვნელოვანი წამოწიონ წინ სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი და ნაკლები ყურადღება უნდა დაუთმონ უმნიშვნელოს, რასაც სამწუხაროდ არ აქვს პრაქტიკა ჩვენს მედიაში. სატელეფონო ხაზზე ყავს ჩვენ ერთი მსმენელი, რომელიც მაგარი ალბათობით ამავე თემას შეეხება და მოგესალმებით და გისმენთ. ალო, გამარჯობა. მოგესალმებით. მე ვარ ეთერში, თუ მე ჩემო ქენ ხართ ეთერში, ბატონო. ხო, ესა, ეხლა გისმენთ და აგიტაცია პროპაგანდას და მასმედიაზე საუბარზე. საქმე და უბედურება იმაში, რომ ქართული მასმედია ძირითადად 90% არის პრორუსული. უბედურება ესაა, პირდაპირ ეწევიან რუსეთის აგიტაცია პროპაგანდას პოლიტიკისას. ხო, და აქ ფლაგმანი და მოწინავე არის ეგრეთ წოდებული ობიექტივი. განსაკუთრებით მხედველობაში მაქვს ვალერი კვარაცხელია მთელი თავისი ამბსონებით და საშინელებაა და არ ვიცი, ეს ხელისუფლება მას ალბათ ყურადღებას არ მიაქცევს, იმიტომ რომ თვითონ ხელისუფლება არის პრორუსული და არ ვიცი, აი რაღაცა უნდა მოახერხოთ, რომ ეს გავარღვიო. იმიტომ რომ ქართველი ხალხი არის ამ ტყუილებისა და სრუპენტელობის და სისრულის. მომიტევეთ, მადლობთ ამ თქვენი შენიშვნისა თუ რეპლიკისთვის. კითხვა რაში მდგომარეობს, მითხარით რომ ბატონ ზურასაც კითხოთ. აი, მე არ ვიცი, ახლა ჩვენ გადაცემა მიხავთ, რომ თქვენ რა შეგიძლიათ რამე რომ
აი ვქვათ შეაჩეროთ ან როგორმე გაანეიტრალოთ ან რაღაც. ჩვენ გადაცემას ქვია ბატონო. ჩვენ გადაცემას ქვია ერთად ევროპისაგან ჩვენ ვცდილობთ რომ სხვა გარდა სხვა მისიისა ჩვენ ვცდილობთ რომ ერთგვარად დავაბალანსოთ თქვენს მიერ ხსენებული პრობლემები. ფაქტურად როცა ჩვენ აი 1988 წლიდან დაიწყეთ ეროვნული მოძრაობა ფაქტურად ეს იყო პირველი არხი იყო ჩვენთვის ფაქტურად მიუღებელი. მაგრამ ახლა ისე გამოდო ყველაზე ეროვნული არხი ეს გახდა. გამიგეთ რა ხდება? ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მეორე მსმენელი გვყავს. თქვენს მოუსმენთ მეორე მსმენელს და არჩით ხაზზე უფრო სწორად თქვენს დადიო მიმღებთან და მოუსმინეთ თქვენ ჩვენსავით მეორე მსმენელს რომელიც მაგალი ალბათობით კითხვით დაგვიბრუნდება. გისმენთ, მოგესალმებით. მადლობთ, სანამ კითხოს დაგისვათ, მოგესალმებით და ესე იგი ერთად ევროპისაკენ, მაგრამ გავიხსენოთ რა მოხდა ევროპამ. თუნდაც 98 წლის წინ, როცა სასომხეთი ჯარი აქედიგა თბილისიდან და ძალიან ლამაზად გვიგანეს, იგივე ინგლისის მთავრობამ და შემდგომში შეგვატოვეს ბოლშევიკებს. ესევე იყო და თურქეთის მთავრობის თხოვნაც გაითვალისწინეს და ისტორიული მიტები წაგვართეს. არასდროს ევროპა ჩვენი მოკავში არ ყოფილა და ნატოს კიდე როგორც ეთქვია რუსები, ნივიდაც ამ ნატო გაქსოვს ტენი ხუშე ეს ესეა და მე რუსული არ ვიცი სამწუხაროდ თუ ვითარ მიფარდობელი. კი ბატონო, როგორც ჩვენ ყურებს ვერ ნახავთ ნატოს რა თქმა უნდა, ესეც არის და ანგელა მერკელი და ჰოლანდი პატიცემული ძალიან კარგად ცდილობენ ხოთაშორის მომწონს მათი ეს სადაგარჯა, ვინაიდან აგვაცერენ უკრაინის ცებრ მოვლენების განვითარებას და კითხვა მეკნებოდა შემდგომი. აი თუ გესახებათ იგივე რომ ევრაზიულ კავშირში აღმოჩნდეთ და ძალიან ჭკვიანურად და ესე ვთქვათ პოლიტიკური სარგებლები ვნახოთ, იგივე რომ როგორც სომხებმა, სომხები ძალიან ბევრად ჭკვიანები აღმოჩნდნენ და თუმცა თქვით ზღანის საშინელი ფაქტი, იგივე ფაქტებს ახდენდნენ ამერიკელი გამხეთებული ჯარისკაცები, ისე რომ დიდი სხვაობა მათ შორის არის. მადლობთ კითხვისათვის. მადლობთ ბატონო. ზურაბი გიპასუხებ დარწმუნებული ვარ. პირველ რიგში ალბათ ჩვენ მსმენელს ნამდვილად ვერ დავეთანხმები იმაში რომ რაღაც ევროპას ჩვენთვის არაფერი კარგი არ მოუტანია. თუ შევადარებთ 18-21 წლებზე როდესაც ვლაპარაკოთ, შეიძლება ვთქვათ რომ ევროპა პასიური იყო მაშინ, მაგრამ ცუდი რაც დაგუმართა ეს ყველაფერი რუსეთის სახელმწიფომ დაგუმართა. არა მარტო მაშინ ის გრძელდება ბოლო ორი სიცხის განმავლობაში და ალბათ კულმინაცია და პიკი იყო ის რაც მოხდა 2008 წელს როდესაც მოახდინეს ჩვენი ტერიტორიის ოკუპაცია. იმასთან რუსეთთან შედარება ევროპის ალბათ უბრალოდ არაკორექტული იქნება ხა ამ ეტაპზე რომ ვფიქსავთ. რაც შეიძლება ევროაზიის კავშირში ჩვენ შესვლას არ ამქონია რამე კარგი რომ მოგვიტანოს ევროაზიის კავშირში, იმიტომ რომ ვიყავით რუსეთის შემადგენლობაში, დიდი იმპერიის შემადგენლობაში, შემდეგ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და კარგი ამას ჩვენთვის არაფერი არ მოუტანია. ეს არც პოლიტიკურად არ არის ჩვენთვის მომგებიანი, არც ეკონომიკურად არ არის მომგებიანი, იმიტომ რომ ევროკავშირის ისე თუ გადავხედავთ ევროკავშირის ქვეყნების შიდა პროდუქტს და გადავხედავთ ევროაზიის კავშირის ქვეყნების შიდა პროდუქტს, ალბათ ძალიან დიდი განსხვავებაა ყველა მხრივ. აღარ ვსაუბრობ უკვე ადამიანის უფლებებზე, სახელმწიფო ინსტიტუტების მდგრადობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ამის შედარება ევროკავშირის და ევროაზიის კავშირის ერთმანეთთან შედარება ცოტა უხერხულებას ბადებს. პრაქტიკულად არ არის, მე გავაგრძელებ ამ კითხვას. მე არგუმენტი არ მაქვს რომ აი თქვა, ერთი არგუმენტს ვერყოულობ. არც ერთი სფერო არ არის და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი რომელიც ფიქრობს ამ ქვეყანაზე რომ შეადაროს ესა თუ ის სფერო ევროკავშირისა და ევრაზიის კავშირისა, რომელიც შეიძლება არ შექმნილა საბოლოო ჯამში. ხო, და ალბათ ვირაკლებ ერთ შეიქმნება საბოლოო. შეიქმნება. ხო, ანუ რუსეთის ხელმძღვანელობით არსებული ქვეყანათა ჯგუფისა და ევროკავშირისა, რომელშიც 28 ქვეყანა შედის, ხო, არ არის არც ერთი სფერო, ჯანდაცვიდან დაწყებული, განათლები დაწყებული თუ სხვა სფეროები დამთავრებული, რომელშიც უპირატესობა არ აქვს ევროკავშირს იმ შესაძლო თუ თეორიულ კავშირთან, რომელსაც ხელმძღვანელობს რუსეთის ფედერაცია. ამდენად, მე ვფიქრობ, მოდის მოხდით თქვენთან, მაგრამ არ რელევანტური იქნება ჩვენ გავწიროთ საკუთარი მომავალი იმისკენ, რასაც პროგრესი არ ქვია. და ქვია რეგრესი, მაგალითად, სიცოცხლის ხანგრძლივობის თვალსაზრისით ერთი თვალსაჩინო ნიშნობა, რომ დავასახელოთ 73-75 წელია საშუალო ხანგრძლივობა სიცოცხლისა საბჭოთა კავშირის ყოფილ ტერიტორიაზე, ანუ იმ ქვეყნების უმრავლესობაში, რომლებიც შევლენან აპირებენ შესვლას ევრაზიის კავშირში, ხოლო ევროკავშირში არის 84-86 წელიწადში შესაბამისად მამაკაცზე და ქალზე. ამიტომ მე არ მგონია რომ რომელიმე სფეროში, მაგალითად მაღალი ტექნოლოგიების განვითარების სფეროში ან სხვა საკითხებში რამეში კონკურენციას უწევდეს კოლაფსის წინაშე არსებული რუსეთის ხელმძღვანელობით არსებული ევრაზიის არშექმნილი ჯერჯერობითი კავშირი. ეს არის ერთი მარტივი პასუხი
იმ სმენელს, რომელმაც დაარეკა ანგვარი რეპლიკა. და ალბათ აუცილებელია სტი რეპლიკები საკმაოდ ხშირი იყოს, რადგანაც ყველაფერს ჭირდება გადამეორება და 1801 წლიდან მოყოლებული დღემდე ძალიან ბევრი სამწუხარო ფაქტი არის ჩრდილოელების მხრიდან საქართველოს. არ დაგვაიწყეს გიორგი და ბატონ ზურაბ? ორი მარტივი რაღაცა. პირველი მეფის ინსტიტუტი ერთმორწმუნე მეზობელმა პირდაპირ მოსპო საქართველოში, მეორე ეკლესიის ავტოკეფალია გააუქმა, იყო უამრავი გადასახლება. არა, სპენელს კითხვა, მაინც გიორგი ეხებოდა რა გააკეთა ევროპამ. მე გავახსენებ სპენელს, დარწმუნებული ვარ სხვა სპენელებიც სამიბავენ ხალხს, რომ ხარც რომ ბრესტ-ლიტოვსკის ზავი იყო ერთ-ერთი საფუძველი ჩვენი სახელმწიფოებრიობის გამოცხადებისა და იმ პერიოდში, რომ არა გერმანია, ჩვენ ამ არსებულ ტერიტორიაზეც არ ვიქნებოდით. რა ტერიტორიაზეც ეხლა ვართ? 79900. რა არის ირაკლი? ერთი ნიშანდობლივი პრობლემა გვაქვს საქართველოში ყოველთვის, როდესაც საუბრობთ ევროპაზე, ნატოზე, ამ კავშირებზე და ასე შემდეგ. ერთი პრობლემა, რომელსაც ხშირად ხვდებით ჩვენ საზოგადოებაში, ეს არის რა გაგვიკეთა სხვა. ე პრობლემა დგას ესე, რომ რა გაგვიკეთა ევროპამ და იმას ვერ ხვდებით, რომ ჩვენ პირველ რიგში ჩვენ თავს უნდა გავუკეთოთ, ჩვენი თავი უნდა განმოვითაროთ და მერე იქნება ის, რომ შევალთ ევროკავშირში, შევალთ ნატოში. რატო გვინდა, რომ სხვა ქვეყნებმა აკეთოს ჩვენი საქმე? ლაგავსკეთა ევროპა, მოდით გითხოთ მარიამ. მარიამ ჭუმბურიძე არის ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი, რომელიც წარმოადგენს ინოვაციებისა და რეფორმების ცენტრს, კარგი მართლობისა და ინოვაციების პროგრამის კოორდინატორი გახლავთ. მარიამი, მოგესალმებით მარიამ და იქნებ გვითხრათ თქვენი კვლევის შესახებ. თემა არის ძალიან აქტუალური, რომელიც ეხება იმიგრაციის პრობლემას, საზღვების კვეთის საკითხს და ასე შემდეგ. უფრო ვრცლად კი მარიამი, სრული 8 წუთი გაქვთ, თქვენებად მონოლოგის რეჟიმში. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ კვლევისთვის დროის დათმობაში, იმიტომ რომ საკმაოდ აქტუალური თემა არის საქართველოსთვის, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ახლა ხან შეიცვალა კანონმდებლობა, რომელიც იმიგრაციას ეხებოდა და ვიცით, რომ მოსალოდნელი არის ამ კანონმდებლობის კიდევ ერთხელ ცვლილება ზაფხულისთვის. ეს კვლევა ჩატარდა ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში, რომელიც მიზნად ისახავს, ისე ვთქვათ, საქართველოს მხარდაჭერა სწორი და დაბალანსებული საიმიგრაციო პოლიტიკის შემუშავებაში. საკმაოდ საინტერესო შედეგები მოქვცა ამ კვლევამ, თუმცა პირველ რიგში ალბათ საინტერესო იქნება იმაზე ვისაუბროთ, რას მოიცავდა ეს კვლევა. კვლევას ჰქონდა, ესე ვთქვათ, ორი ძირითადი ამოცანა. ერთი იყო გვენახა რა სახის იმიგრანტები ჩამოდიან საქართველოში და რა არის მათი შთაბეჭდილება საქართველოზე, ანუ შთაბეჭდილებას მხოლოდ ბუნებაზე არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში. რა პრობლემებს აწყდებიან ისინი საქართველოში და რა დადებისელიან ისინი საქართველოში ვთქვათ ყოფნის განმავლობაში და ასევე გვაინტერესებდა საქართველოს მოსახლეობის აზრიც, რა დამოკიდებულება აქვთ მათ უცხოელებთან, იმიტომ რომ ეს საკმაოდ არაერთგვაროვანი საკითხია და ხშირად ჩდება, ისე ვთქვათ, შთაბეჭდილება, რომ პოლიტიკა როგორც წესი უფრო ასახავს მოსახლეობის დამოკიდებულებას, ვთქვათ, განწყობებს, მაგრამ ხშირად შეიძლება ცდებოდეს იმ მიზნებს, რა მიზნებსაც შეიძლება პოლიტიკა ემსახურებოდეს. კვლევისას ძირითადი, ისე ვთქვათ, კონცენტრაცია უცხოელებთან მიმართებაში მოახდინეთ ყველაზე სწრაფად მზარდ ჯგუფებზე, იმიგრანტთა ყველაზე სწრაფად მზარდ ჯგუფებზე საქართველოში. ეს ეხებოდათ ძირითადად ჩინეთიდან, ინდოეთიდან და არაბეთის ქვეყნებიდან ჩამოსულ იმიგრანტებს და ასევე აფრიკიდან ჩამოსულ იმიგრანტებს. ძალიან საინტერესო იყო, ვთქვათ, ის განწყობები, რომ ზოგადად ისინი საქართველოში ყოფნას მაინც დადებითად აფასებდნენ. მიუხედავად სირთულეებისა, რომლებიც მათ შესაძლოა ხდებოდა განსაკუთრებით ახალი სავიზო რეჟიმების დაწესებისას. საერთო ჯამში, ეხლა სამწუხაროდ ეს კვლევა ახალ სავიზო რეჟიმის, ესე ვთქვათ, პერიოდს არ მოიცავდა, მანამდე ჩატარდა, თუმცა საკმაოდ ნიშანდობლივი იყო მაგალითად ისაკითხები, რაც მათ აღნიშნეს. მაგალითად, ერთ-ერთ სირთულეთ ისინი აცხადებდნენ, რომ იყო არაინფორმირებულობა პროცედურების შესახებ. ეს იყო იმ პერიოდში, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო გამკაცრებული, ვთქვა, სავიზო პოლიტიკა. აუ, ეხლა სულ გადარეულები იქნებიან. ხო, ალბათ შეგვიძლია ეს დავინახოთ იმაშიც, რომ საკმაოდ ხშირად, ვთქვა, შეჩერდა რაღაც გარკვეული მუხლების მოქმედება, ანუ არამოქმედებულა ახალი კანონის, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრ სირთულეს წააწყდნენ უცხოელები. თუმცა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მათ რა აღნიშნეს, იყო დაუსაბუთებელი უარები გარდა არაინფორმირებულობის. ანუ
ფშე შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ მათ პროცედურები თვითონ არ აშინებთ, ის რომ ვთქვათ, მარტივი იქნება, რთული იქნება, თუ იციან როგორ უნდა დააკმაყოფილონ ვთქვათ ის პირობები, რა პირობები საჭიროა საქართველოსი ყოფნისთვის, მათთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. თუმცა მათთვის პრობლემას წარმოადგენდა, მაგალითად, როდესაც ისინი ვიზაზე ან ბინადრობის ნებართვაზე აკეთებენ განაცხადს საქართველოსთვის, იღებენ უარს. ეს უარი არ არის დასაბუთებული, არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ანუ სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მიღებული უარი, თუმცა მათ უკვირდათ, რომ თუ ისინი სახელმწიფოსთვის საფრთხეს წარმოადგენენ და ამიტომ ეუბნებიან უარს, მაგალითად, საქართველოს ბინადრობის ნებართვის მიღებაში, მაშინ რატომ არ აძევებენ მათ ქვეყნიდან და რატომ რჩებიან? რჩებიან ქვეყანაში ამის მიუხედავად. ისინი რჩებიან ქვეყანაში ამის და მიუხედავად, მაგალითად, სტუდენტებს ქონდათ ძალიან ხშირად მსგავსი პრობლემა, როდესაც ისინი ამბობდნენ, რომ რამდენჯერმე მიმართავენ უწყებას, რომ მიიღონ ბინადრობის ნებართვა, 3-4 მიმართვის შემდეგ, ნუ ხანდახან იღებენ ხოლმე ამ ბინადრობის ნებართვას, თუმცა თავდაპირველად, როდესაც მათ უარს ეუბნებიან ბინადრობის ნებართვაზე, ამ უსაფრთხოების ბიზნესიდან გამომდინარე, მათ არავინ ეუბნებათ, რაში მდგომარეობს მათი პრობლემა, რომ თქვათ, იზრუნონ მის გამოსწორებაზე. ანუ არალეგალები არიან ის პირები, რომლებსაც უარი აქვთ მიღებული სახელმწიფო უწყებებიდან, თუმცა ამის მიუხედავად რჩებიან ქვეყნის ტერიტორიაზე. ის რა, არალეგალებს მათ ვერ დავარქმევთ, ჯერ ზოგადად ევროკავშირში ესეთი ტერმინი უკვე არალეგალი ძალიან არ მოწონთ, არარეგულარულ მიგრანტებს ეძახიან მათ, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც ისინი ანუ როდესაც ჩვენ კვლევა ჩავატარეთ, მათ შეეძლოთ ძალიან მარტივად მოეგვარებიათ ეს საკითხი, გადაეკვეთათ საზღვარი. და კლავ შემოსულიყვნენ საქართველოში და ისე მათი ანუ უვიზოდ საქართველოში ყოფნა იქნებოდა ნებადართული სავსებით კანონიერად. სულ ასახსოვება ფილმი, სადაც ტოტო და ბურიული თამაშობენ, არ მახსოვს ფილმს რაკი. იტალიაში საფრანგეთის საზღვარზე რო ხდება. რა თქმა უნდა, და ჩაგიჭრებით მარიამ ერთი კითხვა. იმ საქმე იმასთან ხო არ გვაქვს, ჩვენი ბიუროკრატიული აპარატი ეს იქნება საგარეო საქმეთა სამინისტრო თუ იუსტიციის სამინისტრო, უბრალოდ მზად არ არის და არ აქვს ის კრიტერიუმები გაწერილი, არ აქვს კვალიფიციური კადრები, ვინც ამ ხალხის საქმეებს შეისწავლის და რეალურად დადებენ დასკვნას. ეს ადამიანები უნდა ცხოვრობდნენ ჩვენ თუ ჩვენთან თუ არა, იმიტომ რომ ნამდვილად ისეთი რაღაც პარადოქსულია, არა აქვს ცხოვრების უფლება, საშიშია რაღაც ქვეყნისთვის და ამ დროს თანასწრება ქვეყანა. თანასწრება ქვეყანა. აქ საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ გარდა საგარეო საქმეთა სამინისტროს, აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს როლიც ან დასკვნას ფაქტიურად უსაფრთხოებასთან დაკავშირებით იძლევა შინაგან საქმეთა სამინისტრო. თუმცა საინტერესოა ის ფაქტი, რომ ეს დასკვნა არის რეკომენდაციის ხასიათის და არა სავალდებულო ხასიათის. მარიამთან ბოდიში მსმენელია ხაზზე და მას ვთხოვროთ, აკვჭა სულ 6 წუთი მარიამსაც აქვს სათქმელი და იქნება გთხოვთ მოკლე რეპლიკით ან მოკლე კითხვით შემოიფარგლოთ, მოგესალმებით. დიახ, მოკლე კითხვით. უბრალოდ გვარი იქნება იმიტომ იყო, იმით იყო მოტივირებული, რომ მათი შემოსვლა, სწავლა არა საფრთხე, მაგრამ მათი დარჩენა სამუდამოდ უკვე საფრთხე წარმოადგენს, ამით შეიძლება იყო მოტივირებული. მათი სამუდამო დარჩენა. მადლობა. თუმცა სამუდამო დარჩენაზე როგორც მეხვდები, არც არის საუბარი. არ არის საუბარი, რომ მათ თქვათ სწავლა დაესრულებინათ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. ანუ საინტერესო კითხვა, შეიძლება გრძელვადიანად, მაგალითად, დემოგრაფიულად რაიმე საფრთხეს წარმოადგენდეს, თუმცა არ ამგონი რომ ესეც ყოფილიყო თქვათ შესწავლილი და ეს ყოფილიყო თქვათ უარის საფუძველი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ადამიანი, რომელიც შემოვიდა დასასწავლებლად, ანუ მას ისე თქვათ საბუთი, ისე თქვათ ვიზა ან ბინადრობის ნებართვა ქონოდა სწავლის მიზნით მიღებული. ანუ ის 4 წელი ვთქვათ, რაც უნდა ესწავლა მას თუნდაც ბაკალავრიატზე, ეს 4 წელი მას ქონოდა უზრუნველყოფილი. მარიამ, ხომ არ ქონდათ ცალკეული შემთხვევები კვლევისას, როდესაც თქვენ წააწყდით იმ პირებს, არა მხოლოდ სტუდენტებს, რომლებმაც ვერ მიიღეს ამგვარი ბინადრობის მოწმობა, არამედ ვთქვათ კაპიტალიზაცია არსებულ პირებს, რომლებსაც ინვესტიციები შემოქონდათ ქვეყანაში და ამის მიუხედავად ამისა უარიე ვთქვათ მათ გრძელვადიან ვიზაზე ან რაღაც პრობლემები ქონდათ. მათ შორის იყვნენ ადამიანებიც, რომლებიც საქართველოში რაღაც საქმის წარმოებით იყვნენ დაკავებული, ისინი აღნიშნავდნენ, რომ მაგალითად საქართველო მათთვის მიმზიდველი იყო რეიტინგებით, საერთაშორისო რეიტინგებით, რაც საქართველოს ჰქონდა. თუმცა ისინიც ერთგვარ პრობლემას მაგალითად აღნიშნავდნენ, განსაკუთრებით ეს გრძელვადიანი თუნდა და საქართველოს ცხოვრება და განსაკუთრებით შეიძლება არა უშუალოდ მათ მიმართ, არამედ მათი ოჯახის წევრების მიმართ, როდესაც მათ სურდათ, რომ ოჯახის წევრები ჩამოეყვანათ საქართველოში. ხანდახან ისინი წაწყდებოდნენ ესეთ პრობლემას, როგორც იყო ოჯახის ერთ-ერთი წევრი და როგორც ძალიან ხშირად ეს იყო მეუღლე ან შვილი, ვერ იღებდნენ ბინადრობის ნებართვას და ამ შემთხვევაში არ ესმოდათ მაგალითად
მაგალითად მამას და დედას როგორ შეიძლება ბინადრობის ნებართვა ქონდეს და მცირეწლოვან შვილს სახელმწიფო უსაფრთხოებიდან გამომდინარე ბინადრობის ნებართვა მაგალითად არ მიეცეს. აქედან გამომდინარე, ანუ პრობლემას ჩვენ რაც დავინახეთ ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით წარმოადგენდა არა ის, რომ რატომ არის რეგულირებული, არამედ ეს იყოს კარგად ახსნილი ამ ადამიანებისთვის, რა პროცედურა უნდა გაიარონ, რა კრიტერიუმი შეიძლება. ანუ პრობლემა რეალურად ინფორმაციის მიწოდების ინფორმაცია და დაუსაბუთებლობა, როდესაც ხა მე ანუ სიმართლე გითხრათ, ვერ ვიმსჯელებ იმაზე კვალიფიკაციის ნაკლებობა არის თუ ზოგადად გაურკვევლობა არის იმაში, რომ თქვა ვიზე შეიძლება გაიცეს ბინადრობის ნებართვა და ვიზე არ შეიძლება გაიცეს, თუმცა ცოტა მაგალითად ჩემთვის გაუგებარია, როდესაც ადამიანს უარსებობენ, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გასცემს დასკვნას, რომ ადამიანი საფრთხეს წარმოადგენს ქვეყნისთვის, ეს იყოს რეკომენდაციის ხასიათის და უწყება, რომელიც დაკავებული არის ამ შემთხვევაში თუნდაც ბინადრობის ნებართვის გაცემით, ეს არის სერვისების განვითარების სააგენტო, იუსტიციის სამინისტროს ქვეშემავალი. მას კონდეს უფლება, რომ თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროს დასკვნა გადაძალოს და ამ ადამიანზე მაინც გასცეს ბინადრობის ნებართვა. მარიამ, ეს მუდმივად ხელისუფლების წარმომადგენლები ან პირები, რომლებიც უჭერენ მხარს ამს, მე მესმის, რომ მანამდე იყო კლევა ჩატარებული, მაგრამ აქეთ განმოვიძიოთ, ისინი აპელირებენ ევროკავშირის რეგულაციებით. აი, ამასთან დაკავშირებით შეგიძლიათ თუ არა ორი კითხვა რეკომენდაციებით ევროკავშირიდან. იმისთვის, რომ ჩვენ შევასრულოთ, თქვათ, ვიზის ლიბერალიზაციისთვის აუცილებელი პროცედურები უკვე აღსრულების ნაწილში, ჩვენ ამგვარი სავიზო პოლიტიკა ან სასაზღვრო პოლიტიკა უნდა გქონდეს. ამიტომ მართებულია ამგვარი კუთხით დანახვა ამ პრობლემის. ეს რა არის? ჩვენ ევროკავშირი წინასწარ არ გაგვისაზღვრავს, როგორი სახის პოლიტიკა უნდა გქონდეს. უბრალოდ, რა თქმა უნდა, მათ აინტერესებს ეს საკითხი, ვინაიდან რაც უფრო ახლოს მივალთ ევროპასთან, მით უფრო ბევრ ადამიანს ექნება სურვილი, რომ საქართველოში შემოვიდეს და საქართველოს გავლით მაგალითად თუნდაც გადავიდეს ევროპაში. მათ რა თქმა უნდა სურთ, რომ ადეკვატური კონტროლი ქვეყანაში არსებობდეს მიგრაციაზე, მაგრამ ის, რომ თქვათ, ასეთი სახის საიმიგრაციო პოლიტიკა უნდა იყოს, ამას წინასწარ არ გასაზღვრავს არავინ. ხა თვითონ ისაკითხოს, რომ მიგრაცია უნდა იყოს მართული და უნდა იყოს სწორად მართული, მე მგონი ეს არ არის სადავო საკითხი. თუმცა სწორად მართვა შეიძლება სხვადასხვანაირად და სწორად მართვა საჭიროებს რაღაც თუნდაც კვლევას, რაღაც მტკიცებულებებს, რაზეც დააფუძნებ პოლიტიკას. ხა სამწუხაროდ ჩვენი გამოცდილებით ასეთი მტკიცებულებები და კვლევა წინასწარ არ არსებობს ხოლმე, როდესაც პოლიტიკა იცვლება. რომ იმიგრაციის მართვა შეიძლება თუნდაც საიმიგრაციო პოლიტიკის გართულებასთან არაფერ კავშირში არ არის. ინფორმირებულობა თუნდაც, ხო? კი ბატონო, გავართულოთ, მაგრამ იყოს ამაზე ადეკვატური ინფორმირებულობა. ან კონდეს პროცედურები, მაგრამ ადამიანმა თუნდაც ის, რომ ხა ის ხომ ევროკავშირის ვთქვათ მითითება თუ სადმე დაწერა ამის არ გჭირდება, რომ თუ ადამიანი საფრთხეს წარმოადგენს ქვეყანაში, ლოგიკურად ეს ადამიანი ქვეყანაში მაშინ არ უნდა დავტოვოთ, ხო, უნდა გავაძევოთ. ან რაიმე სხვა მექანიზმი უნდა გამოვიყენოთ ამ ადამიანის წინააღმდეგ, რაც მაგალითად არ კეთდება. აქედან გამომდინარე, ხა აპელირება იმაზე, რომ ევროკავშირი ამას ითხოვს და ასეთი ფორმით ითხოვს, ეს მე მგონი არასწორი არის. ანუ ზოგადად ის, რომ საზღვარი უნდა იყოს მართული და ხა რაღაცნაირად თუნდაც მინიმუმ სტატისტიკური ინფორმაცია გროვდებოდეს, რა კატეგორიის ადამიანები შემოდიან ქვეყანაში, რა მიზნით შემოდიან, ეს რა თქმა უნდა შეიძლება მათ ინტერესში შედიოდეს, თუმცა ეს ჩვენ ინტერესშიც უნდა შედიოდეს, რომ სწორად განსაზღვროთ პოლიტიკა. ზურაით ახფებით აი ამ ბოლო შეფასებას გავდგი მარიამისა, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ყიფე სახელმწიფოებრიობა გვაქვს და მოშლილია უსაფრთხოების გარკვეული სისტემები. მეორე მხრივ მობრენდები იტყვიან, 2-3 წუთი დაგვრჩა პრინციპში, მაგრამ ერთი ამ მოკლედ მობრენდები იტყვიან, რომ ესე ყველა შემოშება საზღვარზე ამ ყიფე უსაფრთხოების გათვალისწინებით შესაძლოა მართლაც საფრთხილო იყოს. რას იტყვით თქვენ? ეს სრულიად ვეთანხმები მარიამს, იმიტომ რომ ადამიანს თუ არ უშვებ ტერიტორიაზე, რაღაც არგუმენტი უნდა გაგაჩნდეს, რაღაც კრიტერიუმებში ეს ადამიანი ვერ უნდა ჩდებოდეს. ამიტომ მე როგორც ხა მარიამის საუბრიდან და საერთოდ ზოგადად ხა ტელევიზიიდანაც ვისმენ, როგორც ჩანს ეს კრიტერიუმები არ არსებობს და უბრალოდ რაღაც შაბლონურად ხდება რაღაც გარკვეული ტიპის ადამიანებისთვის უარის თქმა. იმიტომ მარტივი მაგალითი იყო, მშობლებისთვის თუ შეიძლება საქართველოში ყოფნა და შემოსვლა, რატო არ შეიძლება შვილებისთვის? ალბათ ჩვენ უფრო ბიუროკრატიული აპარატთან, აპარატის პრობლემასთან გვაქვს საქმე, რამ ვიდრე იმასთან, რომ ვინ შემოუშვათ ან ვინ არ შემოუშვათ. რა თქმა უნდა, თუ არსებობს ადამიანი და რაღაც ეჭვი არის, რა თქმა უნდა, ის არ უნდა შემოუშვათ, მაგრამ რაღაცით უნდა იყოს გამყარებული ეს ეჭვი. კეთილი.
ბატონი ზურაბ აგლაძე იყო ჩვენი პირველი სტუმარი, ხოლო ქალბატონი მარიამ ჩუმბურძე იყო მეორე სტუმარი. ვთქვათ, ორი სტუმარი გვყავდა დღევანდელ ორშაბათის გადაცემაში. მე და გიორგი ცხვირავა წარმატებას უსურვებს ჩვენს დღევანდელ რესპონდენტებს, ასევე წარმატებას უსურვებს ჩვენს მომავალ რესპონდენტებს, ხოლო მომავალ ორშაბათამდე მე და გიორგი გემშვიდობებით სწორედ წარმატების სურვილით. მადლობა. საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაგენ.